ტექნოლოგიური სექტორი დღეს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი და კონკურენტულია როგორც გლობალურად, ისე საქართველოში. IT სექტორის კონტრიბუცია ქვეყნის ეკონომიკაში წლიდან წლამდე მზარდია. მხოლოდ გასულ წელს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორმა საგარეო შემოსავლის სახით $1.150 მილიონი მიიღო, რაც წლიურად 67%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. IT პროფესიების მიმართ მზარდი ინტერესის მიუხედავად ბაზარზე კვლავ მწვავედ დგას კვალიფიციური კადრების დეფიციტის პრობლემა. ამ გამომწვევების საპასუხოდ კომპანია Making Science Georgia აქტიურად ავითარებს კარიერული აქსელერაციის პროგრამას, რომელიც უკვე მეათე ნაკადის მიღებას იწყებს. რაც გულისხმობს პროგრამა, რა მიღწევები IT სექტორში, რა გამოწვევები რჩება და როგორია სექტორის განვითარების პერსპექტივა. Making Science Georgia's დირექტორი თემა მაღრაძია ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუმარი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემა სტუმრობისთვის. ვიდრე გადავიდოდეთ უშუალოდ აი მეათე მოწვევის ნაწილზე და მთლიანობაში რამდენად აქვს საქართველოში ინტერესი განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას, რომ რაც შეიძლება მეტი ისწავლოს, მეტი გაიგოს და ამ მიმართულებით რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ, ამაზე ვისაუბრებდეთ. მანამდე ზოგადად მინდა კითხოთ, როგორც ამ სფეროში ერთ-ერთი ის ადამიანი, ვისაც ძალიან კარგად აკვირდებით მიმდინარე ტენდენციებს, როგორი სურათი გვაქვს IT სექტორი, ტექნოლოგიები, საქართველოს ეკონომიკისთვის ციფრებში, რომ კარგი მაჩვენებლების მომტანი, ამას ყველა ვხედავთ, მაგრამ რამდენად შეძლო ამ სექტორმა რეალურად და სწორად განვითარება? მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, ასევე მივესალმები მაყურებელს და დიდი მადლობა ასევე დაინტერესებისთვის ჩვენი სექტორის მიმართ და ასევე ჩვენი კომპანიის მიმართ. მართლაც რამდენიმე წელია 5 წელზე მეტია უკვე სექტორი მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში ძალიან ვითარდება. გარკვეული მოვლენებიდან გამომდინარე უკვე 5 წელია საქართველოში 10ჯერ თუ არა მეტჯერ არის გაზრდილი როგორც ინტერესი უცხო ქვეყნის დიდი კომპანიების მხრიდან საქართველოს შემოსვლის, ასევე საქართველოში ახალგაზრდების მხრიდან ამ ტექნოლოგიების შესწავლის, რადგან პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სადღაც 5 წლის წინ ბევრი მოვლენიდან გამომდინარე, თუნდაც ავიღოთ კონფლიქტური მდგომარეობიდან გამომდინარე, ასევე საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან საშეღავად საგადასახადო რეჟიმებიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი კომპანია შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში. რამაც გამოიწვია მოთხოვნა ძალიან დიდი IT სექტორში, ასევე გამოიწვია ეს მოთხოვნა და გამომდინარე აქედან ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდა მიმართულებით, რადგან პირველ რიგში ძალიან მაღლა ნაზღაურებადი სამსახურია, მეორე არის მნიშვნელოვანი გასათვალისწინებელი, რომ ძალიან დიდი ბევრი წელი არ ჭირდება იმას, რომ აითვისო ეს ტექნოლოგიები და ასევე ყოველწლიურად იცვლება მიდგომები, იცვლება განათლების სტრუქტურა და ძალიან საინტერესო სფერო ხდება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ არ ჭირდება ბევრი წელი ამ სიტუაციამ ხომ არ ერთგვარად ამ ნაწილში რამდენად სწორად ვითარდებიან მათ შორის კადრები და რამდენად სწორად ესმით, რას ნიშნავს თუნდაც დღევანდელი მსოფლიო მოთხოვნები, რამდენად მარტივად უწყობენ ფეხს, ან თვითონ განათლების სისტემა რამდენად ეწევა, რომ რეალურად ამ ახალგაზრდებს სწორედ ის ცოდნა მივცეთ, რაც განსაკუთრებულად ეხლა არის აქტუალური და მნიშვნელოვანი და არ იყოს ეს უბრალოდ მხოლოდ ტექნოლოგიების სადმი ინტერესის ბუმი, ანუ რეალურად კარგი პროდუქტი და კი, აქ ორ კომპონენტს გამოყოფთ. ერთი გამომდინარე დიდი მოთხოვნიდან და დიდი ინტერესიდან საქართველოში უნივერსიტეტებმაც დაიწყეს ძალიან დიდი რაოდენობით შეთავაზება სხვადასხვა კურსების და სხვადასხვა ფაკულტეტები გაჩნდა და გაძლიერდა. მეორე მხრივ ჩვენაირი კომპანიები. ჩვენაირი დიდი კომპანიები, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე მუშაობენ, პრაქტიკულად ჩვენ საქართველოსდან ვაწვდით სერვის ქვეყნის გარეთ. ანუ ის ტალანტები, რომლებიც ჩვენ ყავს, საქართველოსდან ქვეყნიდან გაუსვლელად მუშაობენ სხვადასხვა უზარმაზარ კომპანიებზე, არა საქართველოს. შესაბამისად ეს აჩენს იმ მოთხოვნას, რომ ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ჩვენი განათლების სისტემა. ანუ ის, რომ აქსელერაციის პროგრამაზე, რაზეც დღეს პრინციპში მინდა ვისაუბრო, არის ზუსტად გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ შევქმნათ კადრები ზუსტად იმაზე დაყრდნობით, რა მოთხოვნაა ბაზარზე. ჩვენ ხო კომპანია ვართ, რომელიც ვაწვდით სერვის ქვეყნის გარეთ. შესაბამისად, პულზე გვიდევს თხელი და ვაკვირდებით, რა მოთხოვნებია, რა ტრენდებია, რა განვითარება, რა მომავალი იგეგმება შემდეგ წელს თუნდაც და ამისთვის ჩვენ ვეხმარებით. ბათ, ანუ რეალურად ხშირად რომ ვთქვათ, გეწევათ აი ამ მოთხოვნებში და დაუშვათ თუნდაც ეს აქსელერაციის პროგრამა, რომელზეც მინდა რომ დეტალურად ვისაუბროთ, რა პროგრამა უკვე მეათე ატარებთ ხო ამ ნაწილს, ვინ შეუძლია რომ მასში მონაწილეობა მიიღოს, რა პერსპექტივას აჩენს მე უკვე შემდგომი განვითარებისა და დასაქმების კუთხით?
ამაზე ხაზ გაუსმევ იმას, რომ პირველ რიგში მოგყვება საზოგადოება, მოგყვებიან ახალგაზრდები, მართლაც რომ ამ 10 მიღების განმავლობაში დაახლოებით 600-ზე მეტი ადამიანი ყავს, ვინც გამოიარა ჩვენ კომპანია Access პროგრამა. აქედან დაახლოებით 80%-ზე მეტი დასაქმდა ჩვენივე კომპანიაში. ხოლო ის, ვინც ჩვენივე კომპანიაში ვერ დასაქმდა, ძალიან მარტივად იპოვა სხვა კომპანიებში სამსახური და ასევე მაღალანაზღაურებადი გახდა. ანუ როგორც დასაქმებული, მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. თუ თქვენ იგივე კითხვას დამისვამდით, შარშან მე ძალიან დიდ ხაზმულ გასმას არ გავაკეთებდი ხელოვნურ ინტელექტზე, AI-ზე, რომელიც საერთოდ შეცვალა არა მარტო მიდგომა, არამედ თვითონ სამუშაო სტილი და პროცესი. თუ ადრე მოთხოვნადი შარშან და იმის წინ მოთხოვნადი ასევე იყო junior level-ის დეველოპერები, დღეს junior level-ის დეველოპერები დიდად მოთხოვნადი ბაზარზე არ არის. ამიტომაც ჩვენი აკსელერაციის პროგრამა ავსებს თეორიულ ცოდნას პრაქტიკული კომპონენტებით. რეალურად თეორიული ცოდნით და ასევე მინიმალური პრაქტიკული ცოდნით ჩვენთან მოსული ადამიანი სწავლობს იმ კომპონენტებს, რომელი კომპონენტებიც მას დაეხმარება უკვე გახდეს junior developer-დან middle და senior-ი, რაც უკვე ბაზარზე მოთხოვნადია. ასევე ხელოვნური ინტელექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქვე მინდა ხაზი გაუსვა და ჩვენი კომპანია რეალურად მიდგომა გვაქვს წლის ბოლომდე არც ერთი ადამიანი, როგორც developer-ი, ასევე menedžmenti-ის თანამშრომელი არ უნდა დარჩეს, ვინც ხელოვნური ინტელექტის კომპონენტებს არ იყენებს თავის ყოველდღიურ სამუშაოში. ასე რომ AI-ამ რეალურად ბაზარი ძალიან შეცვალა. როგორც ასტრაფა, ასევე იგივე რაოდენობის ხალხით, ადამიანებით შეგვიძლია 10-ჯერ მეტი საქმე გავაკეთოთ რეალურად დღეს. ჩემს ერთ ყველა საყვარელ თემამდე მიხვედით AI-ის რაც ეხება, თუმცა მაყურებლისთვის რომ განმარტო და დავაზუსტოთ. რამდენი მსმენელის მიღება შეგიძლიათ წელს, ანუ რამდენი იგეგმება აი ამ მეათე ფაზის პირობებში, რას გაივლიან, ანუ რეალურად როგორც მივხვდი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით გაკეთებ აქცენტი და ვის შეუძლია გახდეს აი ამ პროცესის მონაწილე და მე ხელოვნური ინტელექტის ნაწილზე აუცილებლად ცალკე ვიკითხავ. ჩვენ როგორც ყოველ წელიწადს არ ვცვლით მიდგომებს და დაახლოებით 10 მიმართულება გვექნება, რომელზეც ალბათ მივიღებთ ადამიანებს. ეს არის back-end-ის დეველოპერები, front-end-ის დეველოპერები, AI-ის მიმართულებით სპეციალისტები, როგორც PM-ები, ასევე ტექნიკური ადამიანები. შესაბამისად, ჩვენ ასევე დიზაინერებს UI UX-აც გავითვალისწინებთ, რომ ავიყვანოთ და მონაწილეობის მიღება შეუძლია ყველას. ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს ინტერესი და ვისაც აქვს კარგი მინიმალური საბაზრო ცოდნა. რადგან ჩვენ არ გვყავს ადამიანები ნულიდან ამ პროექტზე. ჩვენ გვყავს ადამიანები, ვისაც აქვს ცოდნა და ვისაც აკლია პრაქტიკული გამოცდილება. ჩვენ ვასწავლით მათ როგორც რბილუნარებს, როგორ უნდა გქონდეს კომუნიკაცია კლიენტთან, რა არის საჭირო, სხვადასხვა ქვეყანაში რა სპეციფიკაა და ასე შემდეგ. ამავდროულად ვაძლევთ საშუალებას გამოცდილება მიიღონ რეალურ პროექტებში. ჩვენ გვაქვს ესეთი პრაქტიკა, რასაც ქვია shadowing-ი, რაც ნიშნავს ადამიანი, რომელსაც მივიღებ და 3 თვე გავა და ის გადალახავს პირველ ეტაპს, მას უკვე ვამაგრებთ კონკრეტულ პროექტზე, კონკრეტულ senior developer-ზე, რომელიც მას აკეთებინებს რეალურად იმ task-ებს, რომელიც მას მერე უკვე მომავალში ძალიან გამოადგება. ანუ რეალურად 6 თვის თავზე ჩვენ ვღებულობთ ძალიან კარგ დამწყებ middle developers, რომელიც ასევე გათვითცნობიერებული ნასწავლია ხელოვნური ინტელექტის კომპონენტები, იცის როგორ უნდა იმუშაოს და უკვე კონკურენტუნარიანი ხდება დასაქმების ბაზარზე. საუკეთესოებს დავიტოვებთ ჩვენ კომპანიაში და კონკურენტულ ანაზღაურებასაც მივწევთ, ხოლო დანარჩენი თავისუფლად შეძლებს იშოვა სამსახურის სხვადასხვა კომპანიაში. როგორც ხვდები, აი ეს პროგრამა თქვენ გეხმარებათ, რომ რაც შეიძლება მეტი ახალი კარგი კადრი მიიღოთ, რომელსაც მე გარკვეულწილად ცოდნასაც მისცემთ და მე საერთაშორისო აი სერვისების მიწოდების კუთხით თავადვე გამოგადგება, თუმცა საერთაშორისო ბაზრი და რამდენად არის თქვენნაირი კომპანიების მიმართ მოთხოვნა, ამას ანუ ამ შემთხვევაში ქართული ბაზრიდან მიწოდების მოთხოვნა. მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები იძლევა შესაძლებლობას, რომ თბილისში მყოფმა დაუშვათ დეველოპერმა იმუშაოს ნიუ-იორკში და ასე შემდგომ, მაინც რამდენად კონკურენტუნარიანი სპეციალისტების შეთავაზება და მომსახურების შეთავაზება შეგიძლიათ, მათ შორის რა თქმა უნდა ფასის გათვალისწინებითაც საერთაშორისო ბაზრისთვის, როცა თქვენნაირი კომპანიები ბაზარზე სოფლიო მასშტაბით ძალიან ბევრია. ან საქართველოსდან კომპანია რატომ უნდა იყოს მათთვის საინტერესო? აქ ხაზ გაუსმევ, ჩვენი კომპანია საერთაშორისო კომპანიაა და რეალურად საერთაშორისო კომპანიები ბევრია ქვეყანაში ჩვენთან ჩამოსული და დიდი ოფისებია გახსნილი. მათთვის მარტივია, იმიტომ რომ ისინი ოპერირებენ როგორც საქართველოსდან, ასევე იმ ქვეყნებშიც ოპერირებენ. საგადასახადო შეღავ
შეღავათები უკეთეს პირობებს აძლევს ასეთ კომპანიებს? რა თქმა უნდა, საერთაშორისო სტატუსის მქონე კომპანიას ბევრად უფრო ნაკლები გადასახადი უწევს ზოგადად სახელმწიფოში, როგორც გადასახადი. ასევე კი საქართველოშიც მოიმატა ფასმა, ხელფასებიც გაიზარდა, მოთხოვნაც ქართულ ძლიერ დეველოპერებსაც იგივე აქვს თითქმის რაც საერთაშორისო ბაზარზე, მაგრამ მაინც ჩვენ 20-30%-ით დაბალი ფასის შეთავაზება შეგვიძლია საერთაშორისო ბაზრისთვის, განსაკუთრებით ევროპული ქვეყნებისთვის და ამერიკისთვის, რადგან ერთის მხრივ თვითონ თანამშრომლებიც შედარებით უფრო ნაკლებანაზღაურებადი არიან და მეორე საგადასახადო შეღავათები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენარი კომპანიებისთვის. ასევე ხაზი მინდა გაუსვა კიდევ ერთ გარემოებას, რომ საქართველოს პარლამენტმა შარშან IT ბინადრობის შესახებ მიიღო კანონიერად ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც რჩება გამოწვევები ამ მიმართულებით, რადგან რეგულაციები ჯერ ბოლომდე დახვეწილი არ არის. რა ტიპის რეგულაცია მის დახვეწა საჭირო, მაშინ ასე ვიკითხავ. რეგულაციები, რომელიც ეხება უფრო ეკონომიკის სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს, ძალიან ბევრი ისეთი კომპონენტია, რომელშიც უწევთ პროცედურების გავლა დიდ კომპანიებს. გარკვეულწილად ბიუროკრატიული რა თქმა უნდა, განაცხადის შეტანა ამ დროს ბევრ კომპანიას პრობლემა აქვს, განაცხადის შეტანიდან გარკვეული პერიოდი ჭირდება. ამ დროს ის დეველოპერი, ვინც მათ სამსახურში აიყვანეს და ქვეყანაში უნდა შემოიყვანონ, არ იცდის დრო შეიძლება იმან სხვა სამსახური დაიწყოს, ან ამდენი ხანი კომპანიას არ უღირს დაიცავდეს. ეს ყველაფერი მოგვარებადია, მუშაობა დაწყებულია ამაზე, ჩვენ როგორც აი ესეთი ასოციაციის ბორდის წევრის გახლავართ მე და ასოციაცია ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ ეს პროცედურები გამარტივდეს და კომპანიებს გაუმარტივდეს აი ეს IT ბინადრობის პროცესის დაადაპტირება თავის კომპანიას. ამას რა თქმა უნდა დრო ჭირდება, მაგრამ როგორც ჩვენ ასოციაცია, ასევე სახელმწიფოს მაქსიმუმს აკეთებს, რომ უფრო მარტივად და მალე მოხდეს ამის ინტეგრაცია. რადგან ორივე მიმართ კომპანიის ხელმძღვანელი ბრძანდები და IT ასოციაციის ბორდის წევრიც საქართველოში ამ მიმართულებით საინტერესო ბიზნეს გარემოა და იძლევა თუ არა საქართველოს იმის საშუალებას, რომ ეს მიმართულება, IT მიმართულება, ეს ნაწილი ჩვენი ქვეყნისთვის იქცეს როგორც ეკონომიკის შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო. მე გადაცემის დასაწყისში შუა დერეფნის მნიშვნელობაზე ვსაუბრობდი, იმიტომ რომ ეს დერეფანი ჩვენთვის განსაკუთრებული ეკონომიკური სარგებლის მომტანია. ისე და ამ ნაწილშია საინტერესო IT სფეროსაც შეუულია ასეთი სარგებლის მოტანა ქვეყნის ეკონომიკისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში როგორც თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, მარტო 2024-ში და 2025-ში 8%-ზე მეტი იყო საქართველოს ეკონომიკაში IT-ის სერვის თვითონ IT-ის წილი. შესაბამისად, ეს ძალიან დიდი შანსია, რომ კიდე გაიზარდოს. ამისთვის მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან ბევრი სხვა ქვეყანაც არის იმ რიგში, რომ დაიწყეს შეღავათების გაკეთება სხვადასხვა უზარმაზარი კომპანიებისთვის, რომ შეიყვანონ ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე წლის წინ, როდესაც საგადასახადო შეღავათი გააკეთა საქართველოს სახელმწიფომ, ეს იყო ძალიან კარგი, მაგრამ ეს პერიოდი უკვე გავიდა. სავარაუდოდ საჭიროა კიდე დამატებითი ინსენტივები, დამატებითი ბენეფიტები დიდი კომპანიებისთვის, რომ მათ უფრო და უფრო მეტი ადამიანები და მეტი რესურსი ჩადონ ჩვენ ქვეყანაში, რადგან აქედან სერვისის მიწოდება ძალიან კომფორტულია. ევროპის ქვეყნებისთვის, რა თქმა უნდა, დროის სხვაობა ძალიან მინიმალურია, ბევრად დაბალი კოსტია, ფასია დაბალი და ასევე ინფრასტრუქტურულადაც ძალიან მომგებიანია, უძრავი ქონებაც, ოფისების ღირებულებაც, ელექტროენერგიაც უფრო შედარებით ნაკლებია ვიდრე ევროპის ბევრ ქვეყანაში. ამიტომ ქვეყანას ძალიან დიდი რეალური შანსი აქვს, რომ უფრო განვითარდეს. ამისთვის ყველა საერთაშორისო კომპანიაც მზად არის, რომ ხელი შეუწყოს, რა თქმა უნდა, როგორც ასოციაციის ფარგლებში, ასევე ცალ-ცალკე, ასევე სახელმწიფოსაც აქვს ძალიან დიდი რესურსები გააკეთოს. და აქ დავამატებ, არ მინდა გამომრჩეს, რომ როგორც ჯიტა და აწარმოე საქართველოში ძალიან დიდ რესურსს დებენ ამ სერვისის განვითარებაში და რა თქმა უნდა ეს უნდა გაგრძელდეს და უფრო გაძლიერდეს. კი ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს ყველაზე საინტერესო ნაწილი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი. ძალიან ბევრი საუბარია, რომ ხელოვნური ინტელექტი ანაცვლებს ადამიანს თუ არა. თქვენ ახლა ახსენეთ საუბრის განმავლობაში, რომ ყველაფერი გაკეთება, რომ წლის განმავლობაში თქვენმა ყველა თანამშრომელს გამოიყენოს ხელოვნური ინტელექტის სერვისები საკუთარ საქმიანობაში. რეალურად რა არის ხელოვნური ინტელექტი და რამდენად შეუძლია მას ადამიანის როლის შეცვლა? თუ ხელოვნური ინტელექტი უბრალოდ აუმჯობესებს შესაძლებლობებს, მაგრამ არ ანაცვლებს ადამიანს, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი კითხვა ჩდება ხოლმე და აქ სად ვართ და შეგვიძლია თუ არა ხელოვნური ინტელექტის ნაწილში საქართველოში მომუშავე კომპანიებმა საერთაშორისო იქნება თუ ადგილობრივი, რაც შეიძლება მეტი წინ ნაბიჯი გადადგან წინ. აქ ძალიან ცუდად რთულად არის საქმე, იმიტომ რომ
ბევრი მიმართულებით ხელოვნური ინტელექტი გარკვეულწილად ჩაანაცვლებს ადამიანის შრომას. მეორეს მხრივ ხელოვნური ინტელექტი უფრო ჩაანაცვლებს იმ ადამიანებს, რომლებიც არ იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს. ანუ დღეს მდგომარეობით თუ ადამიანი რაღაც მანუალურად აკეთებდა გარკვეულ საქმიანობას, დღეს უკვე ძალიან ბევრი ისეთი ხელოვნური ინტელექტის კომპონენტია, რომელმაც შეიძლება ავტომატიზაცია გააკეთოს გარკვეული პროცესების. რაც ნიშნავს, რომ თუ პროცესში ჩვენ ვხარჯავდით ერთ დღეს, ორ დღეს ან ერთ კვირას, შეიძლება დავხარჯოთ 1 საათი, მის შემდეგ რაც შევქმნით უკვე იმ მოდულს. და ასევე ეს რომ გავამრავლოთ რამდენიმე ადამიანის საქმიანობაზე, რა თქმა უნდა 10 ადამიანის სამუშაოს ნაცვლად შეიძლება დაგჭირდეს 1, რომელიც გამოიყენებს ამ კომპონენტებს, რაც ავტომატიზაციაა პრინციპში პროცესების. ანუ ცალსახად ვერ ვიტყვი რომ ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს ადამიანს, მაგრამ ცალსახად შემიძლია ვთქვა რომ იმ ადამიანებს ტექნოლოგიებში ჩაანაცვლებს, ვისაც არ აქვს მიმღებლობა არც ხელოვნური ინტელექტის მიმართ, ან არ იყენებს მას. ამიტომაც ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა რომ წლის ბოლომდე როგორც მენეჯმენტის მიმართულებით იქნება ეს HR-ის საქმიანობის ავტომატიზაცია, რეკრუტინგის საქმიანობის ავტომატიზაცია, თუ ფინანსური გარკვეული საქმიანობის ავტომატიზაცია, ეს ინერგება ჩვენთან კომპანიაში ყოველდღიური რეჟიმში მინდა გითხრათ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საერთო საუბრისთვის, თემა ამოუწურავია და სიამოვნებით გიმასპინძლებ სხვა დროსაც ბიზნეს პარტნიორის ეთერში თემა მაღრაძე იყო ჩვენი პირდაპირი ეთერის სტუმარი.